ქართული ოცნების წევრთა ნაწილი არჩილ კბილაშვილის პასუხისგებლობის საკითხის დასმას მოითხოვს. თინა ხიდაშელი და რამდენიმე დეპუტატი უკმაყოფილოა, რომ მთავარი პროკურორი თავდება დაუდგა ვლადიმერ ბედუკაძეს, რის შემდეგაც სასამართლომ ამ უკანასკნელს ბრალდება მოუხსნა. ამ თემაზე კამათი გაიმართა გუშინ გადაცემა პოზიციაში. დეპუტატ თინა ხიდაშელს კითხვები აქვს მთავარ პროკურორთან და ის ასევე ეწინააღმდეგება წამებაში დამნაშავეთა ბრალის გარეშე დატოვებას. პროკურორის შუადგმობა და სასამართლოს გადაწყვეტილება არასამთავრობო ორგანიზაციას საერთაშორისო გამჭვირვალობამაც გააკრიტიკა. Არის დანაშაული, რომლისთვისაც არ არსებობს ვისელბროუერია ეს ადამიანი, თუ კიდევ რაიმე სხვა ფორმით, არ ვიცი, ძალიან სასარგებლოა გამოძიებისთვის კონკრეტულ მომენტში, არის დანაშაულები საერთაშორისო წესებით დადგენილი და არა რომელიმე კონკრეტული ქვეყნის კანონმდებლობით, რომლისთვისაც არ არსებობს პატიება, რომლისთვისაც აუცილებლად უნდა დასჯეს პასუხისგებლობა და წამება არის ნომერი 1 ამ ჩამონათვალში. და სხვათა შორის იმის მერე მოდის გენოციდი და ის დანაშაულები, უფრო მძიმე ბრალის მოხსნა არ იყოს სწორი გადაწყვეტილება თქვენი შეფასებით. თუ კი ადამიანი მხილებულია და არსებობს ფაქტები დადასტურებული სასამართლოს მიერ, წამების დანაშაულში როგორც არ უნდა თანამშრომლოდეს, იქ შეიძლება იყოს შემსუბუქებაზე ლაპარაკი, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ვილაპარაკოთ პასუხისგებლობის გათავისუფლებას. და ამაზე არასოდეს რა ხელისუფლებაში არ უნდა ვიყო და სადაც არ უნდა ვიყო, ეს არ არის ამბავი, რომელსაც ახლა პოლიტიკურად ვიღაცა იგონებს. თუ ეს არის არჩილ კბილაშვილის გადაწყვეტილება, ეს არის არჩილ კბილაშვილის შეცდომა, თუ მე არ ვიცი ის გადაწყვეტილება. რა მნიშვნელობა აქვს? ერთთვის საერთოდ შოკის მომგვრელი იყო ეს გადაწყვეტილება და მიმაჩნია, რომ ზუსტად იმ мотиваციით, რაზეც თინა საუბრობს, არის დანაშაულები და ბედუკაძე იყო პირდაპირ დაკავშირებული წამების ფაქტებთან, რომელზედაც ადამიანმა პასუხი უნდა აგოს. ვერანაირი გირაოს და ვერანაირი სხვა გარიგების სანაცვლოდ სრული თავისუფლება და პასუხისმგებლობის მოხსნა ამ ადამიანის სამართლით ჩემთვის იყო წარმოუდგენელი გეუბნები თამაში. არა, რატომ მართო გულში იმ კაცმა მიიღო გადაწყვეტილება ის მისი პასუხისმგებლობაა და დღეს თუ ხოლ ალბათ პასუხისმგებლობის საკითხი დადგება ყველასი, ვინც შეცდომით იღებს გადაწყვეტილებას. არ მიგვაჩნია, რომ პროკურატურამ არ მიიღო სწორი გადაწყვეტილება. იქიდან გამომდინარე, რომ ბედუკაძეს ბრალი ედებოდა ერთ-ერთ ყველაზე მძიმე დანაშაულში, რომელიც საერთაშორისო სამართლებრივი აქტებით ასეთად არის აღიარებული. ეს არის ყველაზე მძიმე დანაშაული, რაც შეიძლება ადამიანმა ჩაიდინოს, ერთ-ერთი ყველაზე მძიმე, რომელიც გამოწვეულია უბრალოდ არაადამიანური მოყრობით. მიგვაჩნია, რომ ამ შემთხვევაში დაირღვა გაეროს წამების წინააღმდეგ კონვენცია, რომლის წევრიც საქართველოს არის და რომელიც იმპერატიულად აწესებს გარკვეულ მოთხოვნებს იმ პირობებში, როდესაც სახელმწიფო საუბრობს რომ სურს სამართლიანობის აღდგენა, ესეთი პრაქტიკის და ესეთი პრეცედენტის დამკვიდრება არის მიუღებელი. ეს არის რა თქმა უნდა მთავარი პროკურორის პასუხისმგებლობის საკითხი, მან მიიღო ეს გადაწყვეტილება, სწორედ მისმა ქმედებებმა ჩვენი აზრით გამოიწვია ამ კონვენციის დარღვევა. ეს კონვენცია ჩვენს მიერ რატიფიცირებულია და მას კონსტიტუციის შემდეგ ყველაზე დიდი ძალა აქვს, ის ჩვენ კანონმდებლობაზე მაღლა დგას და ჩვენ დავარღვიეთ იმპერატიული მოთხოვნები ამ კონსტიტუციის ამ კონკრეტული შემთხვევით. დავამკვიდრეთ ცუდი პრაქტიკა. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მთავარი პროკურორის პასუხისმგებლობა. ბატონ ბედუკაძეს ბრალი ედებოდა წამებაში და არადამიანურ მოპყრობაში. მიზანს შეწუმული არ იყო პროკურატურის მხრიდან მსგავსი გადაწყვეტილების მიღება. გასაგებია, რომ თანამშრომლობა შესაძლებელია იყოს და აღიარება თუ ასე შემდეგ თანამშრომლობა შესაძლებელი იყოს ბრალდება პასუხისგებლობის შემამსუბუქებელი გარემოება, მაგრამ აბსოლუტურად გათავისუფლება აი ამ მძიმე დანაშაულის გამო პასუხისგებლობისაგან, ეს ვფიქრობ არ იყო სწორი მიდგომა საკითხისად. რისკის ფასად, სიცოცხლის რისკის ფასად, ჩემი და ჩემი მეგობრების რისკის ფასად გამოვიტანე კადრების საპრობლემიდან, ვამხილე სისტემური დანაშაული და ამით არ დაეხადა ყველა იმ საშინელებას, რაც ხდებოდა მთელი 9 წლის განმავლობაში საშილასულების სისტემაში. მე მაინტერესებს ამხრივ, როგორც რა აქვს გაკეთებული ალბათონ თინა ხიდაშელს სისტემური დანაშაულის მათ სისტემის ხილებისათვის. არის საპროცესო გარიგების უმაღლესი ფორმა. ანუ თქვენ ამ შემთხვევაში აღიარეთ დანაშაულის? არა, დანაშაული არ მიღიარები, არ მიღიარები დანაშაული, არცეთ გამოძიების, არცეთ ეტაპს. აბა როგორ მოხდა კბილაშვილის და თქვენ შორის შეთანხმება? რა საფუძველზე? ამ სიტუაციებს სისხლის სამართლის კოდექსის 70-ე პრიმამუხლი, ანუ ეს არის 2004 წელს შეტანილი ცვლილება სისხლის სამართლის კოდექსში და თუ ვინმე იტყვის, რომ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, მაშინ მთლიანი კოდექსი ყოფილა პოლიტიზირებული.